დღეს დედის დღეა. Პანდემიით და პოლიტიკური პროცესებით შეცვლილი განწყობების მიუხედავად, ქუჩები ერთი დღით დღესასწაულმა მაინც გააფერადა. Ეს სიფერადე კი გასაყიდად გამოტანილი, არაერთი დასახელების ყვავილებში გამოიხატა. Ია ყოჩივარდა, ნარცისი, მინდვრის დედოფალა, ტიტა და ვარდი. Ეს არასრული ჩამონათვალია იმ ყვავილებისა, რომლებიც დღეს საყვარელი ადამიანებისთვის შეგეძლოთ შეგეძინათ. Ძალიან ცოტა. Რა და როგორ გიქცა? Ნუ და რა ყავილება ხარ და იქცევა ქვეყანა. Ჩვენ დავამზადეთ კი. Რა გამოიტანეთ დღეს? ოჩივარდები, იები, ნარცისები და ვინა პატარა ხალხი დავახალისოთ, მიულოცოთ დედებს წერა. Რეალიზაცია არის წელს განწყობა თუ ახალში როგორ არ ხომ? Და ძალიან ნაკლებად. Ფასი იგივეა, მაგრამ არის უმუშევრობა და ხალხს არ აქვს ფული და ვერ ყიდულობს. უფრო რომელ ფაიფეს ყიდულობენ? ამ დღეს უფრო ყიდულობენ ნარცისებს. რა დღეს ფაიფურები? ორი. გასულ წელს აღიდა. ის აღიდა, გასულ წელს. ფაიდან მოხვედი? თერჯოლის დაი. ყოველწლიურად ყიდით ხოლმე? კი, კი, კი. რამდენი წელია დაახლოებით? ანდერია და 135 ზელზადინია. სახალისოა ჩემი აზრით. აქ თქმა და ხალხის გახალისება რა. მეხმარებით ამბებიას. რას უსურვებ დედას, დედებს? ყველაფერს კარგს უსურვებ და ჩვენს გვერდით თითქოს ყოფილიყვნენ. მშვიდობას უსურვებ ყველა დედას და თავისშვილებს კარგად ყავდნენ დედები. სადღესასწაულოდ გამოტანილი ყვავილების არჩევანი წელს როგორც ყოველთვის საკმაოდ დიდია. თუმცა გამყიდველები რეალიზაციის სიმცირეზე საუბრობენ და აღნიშნულს ეკონომიკური ფონით და რთული პოლიტიკური პროცესებით ხსნიან. შევიძინე დედასთვის ყველას ვულოცავ დედის დღეს 3 მარტს. ყველა დედას უსურვებ ბედნიერ დედობას, დიდხანს სიცოცხლეს და მიშოთ ერთად ბედნიერად ყოფნას დიდხანს. იები რატო არჩია? იებს დიდი ჩემს საზოგადოება დედის დღესთან. ძალიან ნაზი, სათნო, გაზაფხულდანაც კავშირდება 3 მარტთან. დაასრულებ ქალბატონებს დედებს. დედებს უსურვებ, რომ შვილებს არასდროს არ დავიწყებოდით. და ის დიდი შრომა, დიდი სიყვარული, რაც მათ დედიკომისას არ დავიწყებოდით არავინ. ახლა სასაფლაოდან მოვდივარ, დედაჩემის საფლავზე ვიყავი. ყავილები დავდა და თეორი ცრავლიც გადმომვარდა. ვისთვის არჩევთ აიგულს? დედასთვის. ანუ ჩემი აზრით ყოველი დღე დედის სიყვარულის არის და ანუ ყოველი დღე უნდა დავაფასოთ, მაგრამ განსაკუთრებულად შეიძლება დღევანდელი დღე მიულოცოთ და გავახალისოთ მათ ცხოვრება. და ყველა დედას უსურვებ, რომ იყოს ბედნიერი დედა. ვის ყიდულობ ყავილებს? მასწავლებლის. ნუ დედაჩემი ახლა საზღვარგარეთაა, მაგრამ მიულოცე რა თქმა უნდა და რა კარგი დღეა ძალიან. ვისთვის შეიძინეთ აიგული? ეს თაიგული შეიძინეთ ჩემ მასწავლებლისთვის. და ყველა დედას უსურვებ ყველაფერს საუკეთესოს. თავად თუ მიულოცე შენ დედას? მიულოცე რა თქმა უნდა და შემდეგ როცა წავა სახლში უყიდი თაიგულს. დედის დღე საქართველოს პირველმა პრეზიდენტმა ზვიად გამსახურდიამ დააწესა. გადაწყვეტილება 1991 წელს საქართველოს უზენაესმა საბჭომ დააკანონა. 3 მარტი ოფიციალურად დასვენების დღედაა გამოცხადებული.